გიგიუგულოვას საკრებულოში იბარებენ შესაბამისი უწყება მერის ადმინისტრაციას დღეს ჩაბარდა ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის განმარტებით საქმე 2012-13 წლებში დედაქალაქის ბიუჯეტიდან შეფასა თბილისის პორტალისთვის გადარიცხულ 2 მილიონზე მეტ ლარს ეხება ცაზა გაბუნიას განცხადებით დოკუმენტურად არ არის დასაბუთებული კონკრეტულად რაში დაიხარჯა ეს თანხა გარდა ამისა ფინანსური ოპერაცია კანონდარღვევით შესრულდა და შეუსაბამობ დოკუმენტებს ხელი არაუფლებამოსილმა პირმა მოაწერა სამართლებრივი რეაგირებისთვის დოკუმენტები უახლოეს დღეებში შესასწავლად პროკურატურას გადაეცემა. გიგი უგლავსკი საკრებულოში ამ კვირას ელოდებიან. გაბუნიას თბილისი პორტალმა უპასუხა კომპანიაში წერილობით განმარტავენ, რომ ტენდერში გაიმარჯეს. თანხის ხარჯვა კი კანონიერად ხდება, რაც ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის საჯარო და ხელმისაწვდომია. დოკუმენტაციაში აბსოლუტურად გასაიდუმლოებულია, დამალულია, გაუმჭვირვალია თუ რას მოხმარდა აღნიშნული ხარჯები. Амастан ერთად დოკუმენტაციას მიღება ჩაბარების აქტს არ ერთვის ინსპექტირების ჯგუფის დასკვნა, რაც არის მთავარი წინაპირობა მიღება ჩაბარების აქტის გაფორმებისა. ეს ყველაფერი იწვევს ძალიან საფუძვლიან ეჭვს ქმნის, ვივარაუდოთ, რომ ადგილი გვაქვს ბიუჯეტის ფულის არამხოლოდ ფლანგვასთან, არამედ საქმე გვაქვს მიზანმიმართულ გაუმჭვირვალე საბიუჯეტო პროცესთან.